საქართველო უნდა იყოს მდიდრებით დასახლებული ქვეყანა. ამისთვის ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, კონკრეტული პოლიტიკური პროგრამა, რომელიც ამას გააკეთებს. დღეს ჩვენ მოვიწვიეთ ერთ-ერთი ძლიერი ფინანსით საქართველოსი, რომელიც არის ნამუშევარი არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციაში და აქვს დაფუძნებული კომპანია ინვესტო და ჩვენი პროგრამის შესახებ, ეკონომიკური მიმართულების შესახებ დასკვნას დაგვიდო, რომელსაც მალე ავტორთავთ საიტზე, რომელიც ამტკიცებს ჩვენი პროგრამის რეალურობას და მინდა რომ ორი სიტყვით ამაზე ვისაუბროთ დღეს. მანამდე გაგაცნობთ ჩვენს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიის რამოდენიმე ლიდერს. ეს არის სალომე მეგრელიშვილი, რომელიც არის უნიჭიერესი და ძალიან შრომელი ადამიანი და ასევე ლანა გუგეშაშვილი, იგივე სიტყვი მათზეც. და მივესალმოთ დათოს. დათო, თუ შეიძლება მე გადავცემ ვიდეოს ლანას და ჩვენ დავიწყოთ საუბარი. დავით, მოკლედ, ჩვენ გვაქვს ესეთი მოსულობა. ეკონომიკურ პროექტში გვაქვს ორი მიმართულება. ერთი არის დუბაის და მონაკოს მოდელების გაერთიანება და მეორე არის აპეშიტი. მინდა რომ პირველი ნაწილი დავიწყოთ და როგორ შეაფასებთ ორი სიტყვით პირველ ნაწილს დუბაის და მონაკოს მოდელის გაერთიანება საქართველოში და Industria cadafeta de toda strategy problems economic ასევე გააკეთა ყოველგვარ გააკეთა დუბაის და მონაკოს ეკონომიკა განვითარების და თავისი უპირატესობა და მდგომარეობის დუბაის და მონაკოს პროგრამაში არის გადასახადების განმეორება გამოიწვია დუბაისში მსხვილეს ნაციონალური კომპანიების შემოსვლა და ინვესტიციები, რამაც დუბაის ეკონომიკა გააფუქმა და მონაკოს შემთხვევაში მოხდა ასევე გადასახადების განმეორება, რომელმაც გამოიწვია მონაკოში ყველაზე მდიდარი ადამიანების გარდაცვალა და უჯრედულ მონებაზე დაახლოებით უჯრედჯერ გასდა მაგალითად რო შევადაროთ ევროპის ქვეყანაში დაახლოებით კვადრატული მეტრი $2,000 მონაკოს პროფესიული 25,000 $40,000. ხო, ანუ იდეა არის ძალიან მარტივი. რეალურად ჩვენ ვთავაზობთ მსოფლიოს საუკეთესო შეთავაზებას. ეს არის განსახადებით ყველაზე დაბალი მსოფლიოში. დუბაის მოდელიც აქედან ავიღეთ, ანუ დუბაი როცა გამოაცხადა, რომ პრაქტიკულად 0%-ად მათ განსახადები 5 ჯერ გაიზარდა 2 წლის განმავლობაში. ხო და მეორე წელს 5 ჯერ გაიზარდა მათი GDP. ანუ ჩვენ ვაკეთებთ მარტივ რაღაცას. შეთავაზებთ საუკეთესო, ესე იგი საუკეთესო და ბევრი კომპანიის შემოვა ჩვენთან და მილიარდობით ინვესტიციას განახორციელებენ. პირველივე წლიდან დაიწყება ეს მოქმედება, თუ ყველაფერს დროულად გავაკეთებთ. ეს რაც გამოიწვევს, რომ მოხდება უზარმაზარი ინვესტიციების შემოსვლა, თუმცა ერთადერთი წესი, რაც იქნება 0%-იანი გადასახადის, იქნება ის, რომ აუცილებელი იქნება უსხლო კომპანიის, რომ ჩასვას საქართველოს მოსახლეობა, რომელიც საქართველოს წარმოდგენილი იქნება საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა საქართველოს საზოგადოებაში წილში 0.1-დან 9%-ად. 9% იქნება პატარა კომპანიებზე, 0.1 და დაბალი პროცენტი იქნება დიდ კომპანიებზე კორპორაციებზე. ანუ ჩვენ ფაქტიურად თავად საუკეთესო ვინ-ვინ სიტუაცია, ყველა მოგებული რჩება აბსოლუტურად. და პირდაპირი მოგება წავა ქართულ ხალხზე და არა ბიუჯეტში. ან ბიუჯეტში წავა, მაგრამ ბიუჯეტთან მე გადანაწილდება ზუსტად იმ პროპორციით, რაც ჩაირიცხა იმ კომპანიების მიერ, უკვე საზოგადოების საქართველოს ხალხს. ეს რას ნიშნავს, რომ ყოველწლიურად მოხდება ამ კომპანიების მიერ მოგების იმ პროცენტის ჩარიცხვა ჩვენს ანგარიშებზე. ეს არის პირველი მოდელი, რომელიც სწრაფად მოახდენს საქართველოს მოსახლეობის გამდიდრებას. რაც შეეძლო მეორე მოდელს. სამსაფეხო ფუნდამენტი გადავა მონაკოს თემას ჩავშლი კიდევ. ანუ მეორე საკითხი მონაკოს იდეა, რომელიც ფიზიკური პირებისთვის, დიდარი ფიზიკური პირებისთვის აკეთებს შეთავაზებას, რომ თუ ისინი დააფინანსებენ $200,000 $200,000 ჩადება ინჟინერიაში საქართველოში, მათ ავტომატურად გადაეცათ საქართველოს მოქალაქეობა და მათ ეკნება 0% საშემოსავლო გადასახადი. რაც პრაქტიკულად მსოფლიოში ეს კონკრეტულად ეს შეთავაზება არსად არ არის. ესეთი დაბალი შეთავაზება.
შესაბამისად მოხდება როგორც მონაკოში დინდრების მასიური აკუმულირება პირველი წელს, რაც გამოიწვევს საქართველოს დამატებით გაბუსტვას განვითარების მოთხოვნით, იმიტომ რომ თუ დაუკვირდებით ბოლო 15 წლის განმავლობაში უძრავი ქონების ფასი პრაქტიკულად არ ფარგლებს. შესაბამისად, როგორც მონაკოში არის 35,000 ევროების ერთი კვადრატი, თუ რატო ხდება მე კვადრატ ტერიტორიაც არის, მაგრამ თავარი მესიჯი არის ის, რომ ეგრეთ წოდებული tax haven-ი, ანუ სამოთხია, ასე ვთქვათ, დიდრებისთვის და ჩვენ შეგვიძლია ამ სამოთხეს საქართველოში. ეს არის ძალიან მარტივი გასაკეთებელი, რაც მინიმუმ უძრავი ქონების ფასებს დააწყდეს visually sweet, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებულებას აუდებთ, რომ მინიმუმ $200 ინვესტიცია ჩადონ, ანუ შეიძლება უძრავი ქონება. ამ ეს დამატებით ჩვენსავე ბინების ფასებს გასდის, ჩვენსავე ქონებების ფასებს გასდის 5-ჯერ, 10-ჯერ უმოკლეს პერიოდში. რაც შეეხება ჩვენ საპენსიო ფონდს, თქვენ ორი სიტყვით რომ გითხრათ, საპენსიო ფონდთან დაკავშირებით ასევე გადავხედეთ და რეკომენდაციები გავეცეთ, თქვათ, ანუ არსებული საპენსიო ფონდი რაც დღეს ვადე თუ არ ითვალისწინებს განაცხადებს გებაზე გაწევს ესე იგი ინვესტირება ხდება ძირითადად treasury bill-ში, ანუ საბანკო დეპოზიტებში და სახაზინო ვალდებულებებში, რაც წილად არის 4 და 5%-ამდე და ჩვენი ფული ასეთი ჩადებული ვართ მილიარდამდე თუ მოხდებით 5%-ში კი, და რეალურად უნდა მოხდეს ეგრეთ წოდებული private equity ფონდის შექმნა, პედროკაპიტალიზმის, რომელიც სხვილ ბიზნესებში ჩადებს, რადგან იქიდან გამომდინარე, რომ რაც უფრო მსხვილი არის დიდი პორტფოლიო, უფრო დიდი უგების უგება იქნება, მოხდება დივერსიფიცირებული პორტფოლიოს შექმნა, მოხდება ენერგეტიკაში ჩადება, მაგალითად, როგორც არის Carrefour ისეთი მსხვილი სუპერმარკეტი შეიქმნება, ასევე საბანკო სექტორში, რომ შეიძლება გამოჩნდეს მესამე წლიერი მოთამაშე, ესე ვთქვათ, რაც გამოიწვევს ძალიან შიდა უგების კოეფიციენტს, ანუ უგებო დაახლოებით 5 წელიწადში 40%-იანი უგების ნაწილს არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი. დავუმატებ იმას, რომ საპენსიო ფონდის იდეა არის ძალიან მარტივი, ფონდში არ დამარტივი. ანუ დღესდღეობით ჩვენს მერაკუმულირებული თანხა ვანდება ძალიან დაბალ პროცენტში, 5-7%-ამდე. და მაგათაც წინა წელს ლარის ინფლაცია იყო 18%. და ეხლა დროებითი ეს ლარის გამხდება, წლის ბოლოს იქნება 9%. ის გაგრძელდა ლარი გაუხსნება კატასტროფა. ანუ ამ ლარის გაუხსნების ფონზე ჩვენ საბოლოო საპენსიოსაც რომ მივახცევთ და ჩვენი სიბერის ასე ვთქვათ უზრუნველყოფა საყოფათანხმო ვითომ ეს რეფორმა გაკეთებული მივიღებთ კუპონს, ხო? ეს იქნება მინიმუმ შეურაცხყოფელი. საკუთარ ხალხს. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ეგეთ რაღაცას, რომ ჩვენ ამ ფულით, რომელიც დაახლოებით 3 წლის თავზე 2 მილიარდს გადააჭარბებს, 3 მილიარდს გადააჭარბებს, ანუ თითქმის 800 მილიონი ყოველწლიურად აკუმულირდება ამ სექტორში. ამ თანხას ჩვენ ჩავდებთ, ვიყიდით ბიზნესებს, მაგალითად, რომ ბანკს შევიძენთ. საქართველოში საბანკო ბიზნესებში მშვენივრად ყვავის, პანდემიის დროსაც ფანტასტიკური მოგებები ჰქონდათ ბანკებს. ამიტომ შევიძენთ მაგალითად ბანკს, რომელიც მესამე ძალა იქნება თქვათ საქართველოს თბილისის შემდეგ და გაუწევს კონკურენციას. ამით დაიწევა ფასები და ბანკის თქვათ საშუალო მოგება არის 405 მილიონამდე წელიწადში. სუფთა მოგება ერთი ბანკის. შესაბამისად, ამ ჩვენი ფულით შევიძენთ ამ ბანკს, შევქმნით ამ ბანკს, შევიძენთ მაგალითად Carrefour-ის კონკურენტ კომპანიას OneStop, რომელიც ბრიტანეთში არის საკმაოდ ცნობილი პრესტიჟის და ხარისხის გაუწევს კონკურენციას, დაუშვათ და ასევე სხვა კომპანიებს. შევიძენთ ჩვენს თავზე. ანუ ის იქნება საპენსიო ფონდში გაწევრიანებული, ეს დღესდღეობით არის მილიონზე მეტი ადამიანი, მათზე მოხდება გაფორმება სპეციალური ფორმულით, იმიტომ რომ ზოგს მეტი აქვს ჩანაწერის, ზოგს ნაკლები აქვს სპეციალური ფორმულარი გათვალისწინებული მათ შორის სოციალურად დაუცველი ხალხი მათ შორის, რომ თანაბრად მოხდეს სამართლებრივი განაწილება ამ წელს. მოხდება ამ წლების გაფორმება ოფიციალურად ამ ხალხზე, ანუ იგივე სააქციო საზოგადოების პრინციპით იქნება და ეს აქციების სახით იქნება და ორი უპირატესობა აქვს ამას. ერთი ის რომ ჩვენ რეალურად მივახცეთ საპენსიო ასაკს, როდესაც ვიქნებით უკვე ხანში შესრულები და გვინდა რომ ბედნიერად დავასრულოთ ჩვენი ცხოვრება. ვექნება უზარმაზარი თანხა ჩვენი ბიზნეს აქციების ასე ვთქვათ სახით და არა რაღაც ლარის სახით, რომელიც ღმერთმა იცის რა ღირებულების იქნებოდა ხო ამ ინფლაციის ფონზე. ანუ ჩვენ რეალურად ვიქნებით ბანკების ფლობელები, ჩვენ ვიქნებით
კარტფულების მფლობელები ჩვენ ვქნებით სხვა თქვა შეიძლება ბიზნეს განმაცემლების მფლობელები ამაში დაგვეხმარება ჩვენ დათოს რეკომენდაციის საერთაშორისო ორგანიზაციები რომლებიც არ დაგვეშებიან ეს ფორმას რომ ჩვენ არჩევთ ისეთ რაღაცაში რომელშიც რეალურად ამონაგებს ვერ ნახავთ და ეს უკვე გარანტირებულად მას ნებისმიერი ასაკის ნებისმიერ საპენსიო ასაკს მიღწეული ადამიანი გაყიდის ამ აქციებს როგორც კი მიაღწევს თავის საპენსიო ასაკს სახელმწიფოზე გარანტირებულად. მას შეუძლია გააგრძელოს და ის მოგება ნახოს, თუმცა გაყიდვის საშუალება მიეცემა როგორც კი საპენსიო ასაკს მიაღწევს. და ეს იქნება არ იქნება 10 და 100,000 ლარის, ეს იქნება ალბათ მილიონები. თუ ყველაფერს სწორად გავაკეთებ, ხო? და მე ვფიქრობ რომ თუ ყველაფერს დავაკეთოთ მართლა სოფლიოში საუკეთესო რეფორმა გამოგვიყვება, ხო? მეორე საკითხი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საპენსიო რეფორმაში არის ის რომ ხელი გიგანკარებს ხوارგინ სალომე დავეხმაროთ. მეორე რაც არის მნიშვნელოვანი რომ ჩვენ მოგებებს როცა უკვე დაიწყება თქვა მეორე კომპანიების ამ მოგებების მოგებაზე გასვლა ამ მოგებებს პირდაპირ იგივე პროპორციით რიცხავ ანგარიშებზე. ან ყოველწლიურად დივიდენდის სახით მოხდება ხალხზე ამ მილიონი ადამიანის ანგარიშებზე დარიცხვა პირდაპირ ქეში. ანუ ეს დასწრებს რომ ჩვენ გავუწევთ მალევე ჩვენსავე ცხოვრებას, ანუ უფრო მეტ რაღაცას ვიყიდით, უფრო მაგარ მანქანას ვიყიდით, უფრო მაგარ სამს ვიყიდით, უფრო მაგარ ნივთს ვიყიდით, აღარ დავფიქრდებით იმაზე რომ სუპერმარკეტში შევიდეთ და გვეყოფათ რა ყველაფრისთვის და ასე შემდეგ, ხო? ეხლავე მოხდება ეს სწრაფად და ასევე გვექნება მყარი მომავალის განცდა, რომ ჩვენ აქ საპენსიო ასაკს რომ მივაღწევთ, ღირსეულად დავასრულებთ ცხოვრებას და მშვენიერი ათეულობით წელი გვექნება ბედნიერების, იმიტომ რომ და მე დამეთანხმეთ რომ ფულია მთავარი პრობლემა ზოგადად ცხოვრებაში პირველად ესე როცა ფული მოგვარდება მე ყველა დანარჩენი მიდის. ამიტომ უნდა ავირჩიოთ ჩვენ რა გვინდა რეალურად ჩვენს მომავალად. როგორც ხედავთ ჩვეულებრივ ხალხს შეგვიძლია ცვლილებების გაკეთება. ჩვენ სულ რაღაც 3 თვის წინ გადავწყვეტეთ რომ უნდა დაფუძნებულიყო პოლიტიკური პარტია შეცვალა საქართველოს. ერთ თვეში გავაკეთეთ ეს პროგრამა. თქვენ ახალ თავად ჩვენი კონკურენტის პროგრამას, რომელიც 2 წელი იმუშავებდა საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით, სტრატეგია აღმაშენებელის პროგრამა, რომელიც გათვლილი არის, რომ 8-დან 10 წელიწადში საქართველოს გახდეს ამიერკავკასიაში პირველ ადგილზე. ანუ სომხეთს და აზერბაიჯანს გავუსწრებთ. შესაბამისად ეს არის სასაცილო ჩემთვის როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, იმიტომ რომ მე არ მინდა 10 წელი დავკარგო იმაში, რომ სომხეთს და აზერბაიჯანს გავუსწრებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ უნიკალური ინტელექტის მქონე ხალხი და საქართველოს იმსახურებს საუკეთესოობას და მე მაგაზე ნაკლებს არ მოვხოთ ჩემ თავს და შესაბამისად თუ ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, შესაბამისად ხელისუფლებას დავაყენებთ ამ რელსებზე, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ საუკეთესო, მინიმუმ ხუთეულში შეგვიძლია საუკეთესო ევროპის და ეს ყველაფერი მიღწევადია მხოლოდ პატიოსნებით. მხოლოდ რეალურად ისეთი ხალხის მოსვლით, რომელსაც ფულის კეთება კი არ უნდა, არამედ უნდა რომ იბწყინოს ქვეყანამ და ამით განიცადოს სიამოვნება. და ხალხის მადლიერ სახით და ხალხის ტაშით მიიღოს სიამოვნება. ამის მიღწევა უნდა რეალურად. ამიტომ უნდა გადავწყვეტოთ რა იქნება ჩვენი მომავალი.